სახელმწიფო აუდიტის სამსახური პოლიტიკური პარტიებისთვის და მედია საშუალებებისთვის დამატებით ხელისშემშლელი ნორმატიული აქტის მიღება საპირებს, რომელიც იურისტების აზრით კი კანონს აწინააღმდეგოა. აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილებით 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე წინასაარჩევნო რეკლამისთვის საერთო დროის შესყიდვა წინასწარი ანგარიშსწორებით უნდა მოხდეს. ცვლილება მიუღებელია თავად პოლიტიკური პარტიებისთვისაც. იურისტები კი ტელეკომპანიებს და პოლიტიკურ პარტიებს აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილების გასაჩივრებას ურჩევენ. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ბრძანებულებით 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე წინასაარჩევნო რეკლამისთვის საეთერო დროის შესყიდვა წინასწარი ანგარიშსწორებით უნდა მოხდეს. აღნიშნული ცვლილება მიუღებელია პოლიტიკური სუბიექტებისთვის, მედია საშუალებებისა და არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის. მოგელადი სამსახურის მიერ დადგენილი აქტები ფაქტიურად შეუძლებელი ხდება პოლიტიკური პარტიებისგან რეკლამის ტელევიზიაში მიტანა. და ძიმე დღეში ვარდება როგორც ტელევიზია, ასევე პოლიტიკური პარტია. სახელმწიფო აუდიტის სამსახურში აღნიშნულ გადაწყვეტილებაზე კომენტარს არ აკეთებენ. კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში კი, სადაც ტელევიზიებს ეს გადაწყვეტილება გააცნეს, ცვლილებაში პრობლემას ვერ ხედავენ. ამ ბრძანებას არანაირი შეზღუდვა ან დაბრკოლება არ შეუქმნია. დასაბუთება იმისა, თუ რატომ ან რა მოტივით მოხდა აღნიშნული ბრძანების გამოცემა, საკმაოდ ვრცლად არის მოცემული თავად სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ვებგვერდზე. კოალიცია ქართულ ოცნებაში აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილებას მათ წინააღმდეგ მიღებულ ცვლილებად აფასებენ. ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობაში კი ორი კერძო პირის საქმიანობაში ჩარევათ. მე მგონია, რომ კონტროლის პალატის გადასაწყვეტი არ უნდა იყოს, ვინ როდის გადაიხდეს. ეს არის ორი სუბიექტი და გადახდის ვადები, პირობები და შემდეგ ამ ორი სუბიექტის გადასაწყვეტია. ეს კონკრეტული ბრძანება პირდაპირ ერთი პოლიტიკური სუბიექტის ძინავნე გარ მიმართული ქართული ოცნების. ერთის თუ ბლოკავენ ჩვენს ანგარიშებს, აყადაღებენ და ცდილობენ, რომ ფული არ შეატანონ არავის და მეორე მხრივ გვეუბნებიან, რომ წინასწარ თუ არ გადაიხდით, ეს რეკლამას ვერ განათავსებ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილება კანონთან შეუსაბამოა. საიას იურისტები ფიქრობენ, რომ როგორც პოლიტიკურმა პარტიებმა, ასევე მედია საშუალებებმა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილება უნდა გაასაჩივრონ. აღნიშნულ ბრძანებას რაიმე საკანონმდებლო საფუძველი არ გააჩნია. ვინაიდან ეს ბრძანება ეწინააღმდეგება კანონს, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს, რომ უკვე შესაძლებელია მის წინააღმდეგ გარკვეული დავის წამოწყება. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე პოლიტიკური პარტიებისთვის გამოყოფილ სარეკლამო თანხას ცენტრალური საარჩევნო კომისია განკარგავს. ცესკოში აცხადებენ, რომ მათთვის წინასწარი ანგარიშსწორებით მედია საშუალებებისთვის თანხის გადარიცხვა პრობლემა არ არის. მთავარია ამის შესახებ პარტიებმა დროულად აცნობონ.